გადაცემის წარმდგენია ონლაინ სპორტული ჟურნალი ლიდერ სპორტი. ყველაფერი სპორტის შესახებ. Zamtaria, Cisferi, შემოდგომა მიდი. აბა გამარჯობა. გამარჯობა. ნუ როგორც დაგვირდით, კითხვებზე პასუხებს გავცემ, შეძლებს დაგვარად მაქსიმალურად ბევრზე. ძალიან ბევრი კითხვა შემოვიდა და ფიზიკურად ყველაზე ვერ გაგცეთ პასუხს. ვეცდები რომ თქვენთვის საინტერესო კითხვებზე გაგცეთ პასუხები. ვარჯიშები რა ვიცი, ჩვეულებრივად YouTube-ში ეხა უკვე ადვილია რომ მოიძიო ვარჯიშები, ჩემ დროს უფრო რთული იყო. და სტანდარტული ვარჯიშები, არაფერი ასე ვთქვათ საიდუმლოებები არ არსებობს ამ სპორტში, სტანდარტული ვარჯიშებით შეგიძლიათ რომ გაძლიერდეთ. დაკვირვის რაციონი? გააჩნიათ თუ წონის მომატება გინდათ, რა თქმა უნდა, უფრო კალორიებს უნდა მიაწვეთ ასე ვთქვათ. თუ წონის მომატება არ გინდათ, უფრო ცილოვანი საჭმელი უნდა მიირთვათ. წონასაც შეეხება ეხლა ძალიან დიდი წონა მაქვს. კომფორტულად უფრო რა ვიცი, იყო დრო რომ 170 იყო კომფორტული, მერე 175. ეხლა 190-მდე ვარ და სხვათა შორის სულად არ ვგრძნობ თავს და არც ალბათ 1 კილოს დავიკლებ და 185 შეჯიბროთ, ვფიქრობ რომ კომფორტული იქნება. და დროში შემოდის მოგზაურობა. სიამოვნებით გადავწევდი ჯონთან მის საუკეთესო წლებში. ქართველ კლავჭიდელთან, ზაურ ცხადაძესთან, ალან კარაევთანაც სიამოვნებით და დენის ციპლიკოვთანაც ასე ვთქვათ გამოსდიდით ჩემს ძალებს. კარგი იქნებოდა, თუმცა დროის მანქანა ჯერ არ გამოუგონებიათ. მარცხენა ხელსაც შეეხება არ არის ახალბიო მდგომარეობაში. მაგისტრავა მაქვს, ხრის ტრავმა მაქვს. და ასე ვთქვათ ძალიან დამეჩაგრა მარცხენა ხელი, თუმცა ძალიან ძლიერი იყო. ეხლა ამ ეტაპზე უახლოეს მომავალში ნამდვილად დარწმუნებული ვარ, რომ საშეჯიბროთ მარცხენა ხელი შეიძლება 1 წელი, შეიძლება მეტიც არ ვიცი, როდის მოვა ასე ვთქვათ. მზადყოფნაში რომ ხელი გადავწიო შეჯიბრზე, პროგრესს ვერ გავაკეთებ. როგორ გავხდი ამ ხელა და როგორ მივახციე? ნუ ზოგს ცოტა ზერელად უყურებს ხოლმე და მთლიანად ვერ უღმავდება, ანუ ყველაფერს. გეტყვით როგორ გავხდი? გავხდი ისე რომ დაახლოებით 10 წლის განმავლობაში ჩემთვის მხოლოდ იყო დარბაზი და მკლავჭიდი. ეხლა წარმოიდგინეთ თქვენი ცხოვრება მხოლოდ დარბაზით და მკლავჭიდით, ასე ვთქვათ, სხვა ყველაფერი გამორიცხეთ. მარტო თუ სამსახური აქვს სამსახური, ცილი ჭამა, ვარჯიში და ეს 10 წლის განმავლობაში და ამ 10 წლის განმავლობაში ცდილობდი ყოველთვის რომ მომემატებინა წონა. ვსვავდი გეინერებს, ჭამდი ბევრს, თუმცა შეიძლება არ იყო ხოლმე ბევრი საჭმელი, ასე რომ არ ვინმესთვის ზოგისთვის ადვილია, თუმცა საჭმელსაც ეს ჭამ. ხო, ანუ ცადეთ თქვენს, ასე ვთქვათ. ნუ ბევრი რაღაცებს წერს ხოლმე, თუმცა იგივე სტეროიდებზე რომ სტეროიდებით გავხდი ამ ხელა და სტეროიდებით გავძლიერდი, თუმცა შეგიძლიათ ნახოთ, სოფლის ჩემპიონი 7 ჯერ ვარ და ევროპის ჩემპიონი 6 ჯერ და თითქმის ყველა ვარ შეჯიბრზე ვაბარებდი დოპინგ ტესტს, ამიტომ
მაღაზიაში კონკრეტულად მართლა ეგ არ არის ასე თქვა, ანუ პასუხს გავცემ კითხვაზე. ძალიან ბევრი მკლავჭიდელია, ვისაც ცხოვრებაში დოპინგ ტესტი არ ჩაუბარებია, თუნდაც არ მინდა შევცდე, მაგრამ მე მგონი დარწმუნებით ვიცი, რომ დენის იფლევას ცხოვრებაში დოპინგ ტესტი არ ჩაუბარებია. მე მგონი ჯონსაც, არც დევონს, ასე რომ სტეროიდებზე როცა ლაპარაკობთ, მე მგონი პასუხი გავეცი კითხვას. მკლავჭიდი ჩემ ცხოვრებაში მოხდა სრულიად შემთხვევით. ძალიან მეჯერ მაქნათხოვამდე ხაც გავიმეორებ, ლადო ხუთშვილის დამსახურებით, ჩემი მწვრთნელის დამსახურებით, რომელმაც შემაყვარა ეს სპორტი და დამადგა თავზე და მავარჯიშა და რა ვიცი, შემაყვარა ეს სპორტი და მეც ასეთ პირველი პატარა გამარჯვებები რომ მოვიპოვე, უკვე ასე ვთქვათ, საერთოდ ესეთი სპორტია რა, ეს მკლავჭიდი ცოტა მანიაკალური რა, ერთხელ რომ გადაწევ ხელს მე ვერ ჩერდები და ამიტომ ალბათ მაგიტომაც არის რომ დღემდე 60 წლის კაცებიც ხელს წერენ შეჯიბზე და ვერ ანებებენ თავს. ორივე ძალიან ძლიერია, ზაურიც და ერმესიც. ამ ეტაპზე ხვდები გასპარინის, იმიტომ რომ გასპარინი თავისი ბოლო გამარჯვებებით და კარიერით, ასე ვთქვათ, უფრო იმსახურებს ამ ეტაპზე ჩემთან შეხვედრას. ზავს რაც შეეხება, ძალიან სპორტსმენია, ძალიან ძლიერია. თუმცა ვფიქრობ, რომ ჯერ კიდევ აქვს, ასე ვთქვათ, რაღაც პატარა ეტაპები გასავლელი იმისთვის, რომ პრეტენზია ჰქონდეს, რომ იყოს სოფლიოში პირველი. ესე ადვილად, რა თქმა უნდა, ჩემპიონს ვერ შეხვდები ვერცერთ სპორტში. თუნდაც ეს UFC იყოს ან სხვაგან, რაღაც ეტაპები უნდა გაიარო და უნდა მიხვიდე რაღაც დონემდე, რომ შეგეძლოს ჩემპიონს შეხვდა. გასაგებია, რომ რუსეთში ყველა ძლიერია, თუმცა რუსეთი მთელი მსოფლიო არ არის. ერმესთან მატჩი 25 თებერვალს შედგება ქალაქ დუბაიში და ერმეს შევპირდები, რომ რა შევპირდები ერმეს? ვერაფერ კაც ვერ შევპირდები ერმეს შენთვის, თუმცა შეჯიბრის მერე შემიძლია სამი დაგპატიჟო აპიდემიელი ვჭამოთ. რაც შეეხება მკლავჭიდს არ გირჩევ. ხო, ჭამაკაია. ქართული საჭმელი ჩემი საყვარელი ალბათ მაინც ხინკალი უფრო რა. თუმცა კაი ზირაკაც შემწვალძეც არ ვიტყოდი უარს. არა ქართული სტეიკი მიყვარს ძალიან და სუში. კაი გაკეთებული სუშიც მიყვარს. მოკლედ ჭამა მიყვარს. მკლავჭიდის გარდა ფეხბურთი. ხო, სასაცილოდ ხშირს ამ ეტაპზე, მაგრამ დეზღაც არის. დეზღაც არ იყო სასაცილო კი. ნამდვილად ფეხბურთი. არ მოვიტყვები და ვიტყვი, რომ აი იმ დღიდან, როცა ბატონმა ლადომ მითხრა, რომ ძალიან კაი მონაცემი მქონდა ამ სპორტის, იმ მომენტიდან დარწმუნებული ვიყავი, რომ მსოფლიო ჩემპიონი გავხდებოდი. არ ვიცი რატომ, მაგრამ ეს რწმენა იმ მომენტში რომ გამიჩნდა იმის მე რაღაც გამქრალა, ასე ვთქვათ. რაღაც გაქრებოდა. ხო, ანუ ამის მჯეროდა და ამ რწმენას მე მომიყვანა აქამდე. რა ვიცი, მე საბათ ხანახეთ შევიჭრდი ხო. საგაბურთული ყავს. ხანა ვარცხილობას დავიყენებდი. როგორ ფიქრობ, საუკეთესო ფორმაში ხარ თუ კიდე შეგიძლია პროგრესირება? კიდე შემიძლია. ჯერ მოზარდი ვარ. ჯერ მხოლოდ ვისდები. ვისაც იმედი გაქვთ, რომ ჯერ ასე ვთქვათ, შეობენ ჩემპიონზე ვარ. ჯერ კიდე პატარა ვარ.
დამიჯერეთ. ეს ჩემი პირადი შეკითხვა იქნება, ხა მუზეუმში ვარ თუ სად ვარ რა არის შენს უკანეებია? ხო. ეს ჩემი ახალი სახლია, სადაც სულ რამდენიმე დღეა რაც გადმოვედი. ეს პატარა სტენდი გავაკეთე, ჩემი ასე ვთქვათ ტროფეები გამოფინე, აქ არის ბატონი დეონის ჩაქუჩით, რომელსაც ძალიან მალე გავხსნით. ისეც ვიცი რომ გაინტერესებდა, მეც მაინტერესდა. დამიჯერეთ, დამეფიცება რომ არ გამიხსნია ჯერ. განსაკუთრებულად ვებსაიტები ამ მომენტისთვის რომ იმედიაში რაღაცა იდება და წყვილად ამდენ ხალხი და დევმა არ გაგვიღადა დევანი და შინ რამე მაინც დევს შეიძლება არასასიამოვნო იყოს სამიც მაგრამ რაღაცა მაინც იდება ხო ეს ჩემი ასე ვთქვათ ამის გარდა კიდევ მაგ თასები თუმცა ეს ყველაზე ესეთი მნიშვნელოვანი თასები ამოვარჩიე და დავალაგეთ შემდეგ მომავალში ვფიქრობ რომ გავხსნა მუზეუმი გაიხდება გლათები შემოხვალთ გაიხო ინტერესების სფერო სპორტი თავისთავად შემოდის ხმა მაგის გავაგზავნოთ ეს გავაგზავნოთ ინტერესების სფერო სპორტი ფეხბურთი რა თქმა უნდა ავტომოტო სპორტი ფორმულა 1 მიყვარს ვადენებ თვალყურს შეძლებს დაგვარად და ნუ დასვენება ფილმები მიყვარს დასვენება ძირითადად ხდება ესე რომ ჰობი არის ჩემი წამოწოლა ძილი ჭამა დასვენება ხო ვაკოს ურეკავ მაინტერესებს რა კითხვა აქვს ხო გამარჯობეთ ბატონო ვაჟა Hola, buenos tardes, día. ლეგენდარული მკლავჭიდელი ლევან საგინაშვილი გაწუხებთ. ვიდეოს წერთ ახლა ჩაწერა მიმდინარეობს და უიმე. თქვენი ძვირფასი კითხვა გვაინტერესებს პირადად ვაჟა აგლაძისგან ბატონ ლევანს ექსკლუზიურად პირდაპირ ეთერში დამისვით კითხვა. ზაურას როდის შეხვდები? ზაურას როდის შეხვდები? რა ვიცი, როცა დრო მოვა შევხვდები, აუცილებლად შევხვდები პირდაპირ მაყურებელს რომ ჩვენი შეხვედრა შედგება დღეს თუ არა, ხვალ თუ არა, ზეგ თუ არა, არ ვიცი, როდის, მაგრამ აუცილებლად შევხვდები, იმიტომ რომ იმდენი კითხვა მომდის და ეს ყველა მაგათ. ხო, ისეთი ამბავი ატახილი რომ მე ვარ დავამწუხრო რუსი გულშემატკივარი არ შეიძლება ასე ვთქვათ ჩემი რუსი გულშემატკივრებს არ გულწრფობ ჩემი რუსი გულშემატკივრებს გავახარებ თუმცა ვინც ელოდება ჩემს დამარცხებას ასე გაიჩო ხო ვინც ელოდება ჩემს დამარცხებას ზაურის მხრიდან მაგათ დავწყვიტავ გულს ამას შეგბედებით რომ ადრე თუ გვიან შეიძლება ძალიან მალე არა მაგრამ გულს დაგწყვიტავთ და 6 თვეს მოვუგებ თქვენ ზაურს და დავაბრუნებ თავის სახლში უნებლად მადლობა რა შეეხება კითხვას ბატონო აკო მაშინ მე შემიძლია ესეთი კითხვა შემოგთავაზოთ რომელი სასმელია ყველაზე სასარგებლო და გემრიელი რომელი სასმელია და გემრიელი ანუ თქვენ შეგიძლიათ ასე ვთქვათ ანუ თქვენ თუ არა გაქვთ კითხვა მე დაგისვით კითხვა და გამეცეთ პასუხი კაი კითხვა ყველაზე სასარგებლო სასმელი არის კომბუჩა აჰა კომბუჩა რომელი კომბუჩა კერძოდ არის ესეთი კომბუჩა სვი კომბუჩა ჩვენთან მზადდება აჰა დასავლეთ საქართველოში ოკუპაციის ხაზთან 100 მეტრში არის ესე საწარმო და ასხავენ ესე იგი ამ მაგიურ სასმელს ყველაზე სასარგებლო არისო ასე იძახიან
და გემრიელი. სვი კომბუჩა. კარგად ჟღერს. ანუ ოკუპირებულ ხაზთან ახლოს არის. ამასთან ერთად შეგახსენებთ, რომ საქართველოს ტერიტორია 20% არის ოკუპირებული რუსეთის მიერ. სადაც ღმერთის წყალობით ჯანმრთელი ვიქნები, ვერავინ ვერ დამამარცხებს. ამისთვის ძალიან ბევრს უშრობ და ძალიან ბევრს უშრობ. თუ დამამარცხებს კიდევ ვინმე, ასე ვთქვათ, როგორ ვთქვათ, ჩესნი სამართლიან ბრძოლაში, ვინმე თუ დამამარცხებს, ღმერთმა შეარღვოს ნამდვილად, თუმცა ამის შანსს არავის არ მიცემ. მწვრთნელი ალბათ როცა ჩემს სპორტულ კარიერას დავასრულებ, ასე ვთქვათ, შემდეგ შეიძლება ამაზე ფიქრი. სანამ აქტიურ სპორტში ვარ, ამხელა პასუხისმგებლობას ვერ ავიღებ, იმიტომ რომ ფიზიკურად დრო არ მაქვს იმისთვის, რომ სხვა ანუ დავუთმო, ასე ვთქვათ. და თუ ბოლომდე კარგად ვერ გავაკეთებ საქმეს, ეგეთ საქმეს ხერს ვერ მოვუკიდებ, ასე ვთქვათ. და მომავალში შეიძლება ყველაფერი მოხდეს. და მოგმოწ წყალობით მეძინა ხრო დიდი ხანი ვიქნები სპორტში კიდე. როცა წავალ, შემდეგ შეიძლება. ბრაიან შოუსაც შეეხება. მეშინია ბრაიანს. ძალიან დიდია. აღიდა ბრაიან კლავჭით. არა, მაგარი იქნება. არ დავმალავ ჩემი მეგობრის დახმარებით, კონსტანტინეს დახმარებით. შევეხმები ბრაიანს და იმედი მაქვს, რომ მომავალში ჩვენი შეხვედრა შედგება, ძალიან მოხარული ვიქნები თუ ბრაიანი დაინტერესდება კლავჭიდით და სამომავლოდ ჩვენი მატჩი თუ შედგება, მე თანახმოვარ სიამოვნებით, თუმცა აღნიშნავ ფაქტს, რომ მეშინია. თუ ჩამოვა ჩვენთან თბილისში, საქართველოში თუ ეწევა, სტუმრად ძალიან მოხარული ვიქნები, სიამოვნებით ჩაუტარებ ასეთად კლავჭიდის სემინარს, ვარჯიშს დავეხმარები. თუ იქნება სურვილი, welcome. სიამოვნებით მიგიღებთ სტუმრად ბატონ ბრაიან. მადლობა ყველას აქტიურობისთვის, კითხვებისთვის, ბოდიში რომ ყველას ვერ გაგეცით პასუხი, თუმცა მომავალშიც მსგავს ვიდეოებს შემოგთავაზებთ და ვეცდები რომ უფრო აქტიური ვიყო და უფრო დავაკმაყოფილო თქვენი ინტერესები. შევხვდებით მალე და ვისაც მოგეწონათ ეს ვიდეო, გთხოვთ რომ გამოიწეროთ ჩემი არხი, დაალაიქოთ და ასე ვთქვათ, მეც ვეცდები რომ უფრო კარგი და კარგი ვიდეოები ჩავწერო. გამოიწერეთ არხი რომ არაფერი გამოტოვოთ, გამოიწერეთ, თორე გაუბრაზდები. აი უკვე უბრაზდები.